მომდევნო ბრძოლა 63 კილოგრამი ლაშა გაგნიძე გიორგი გიგნიაშვილი გაგნიძე არის ჭიათურელი გიგნიაშვილი ერედვიდან გახლავთ გუში ნოვიემ დამაჯერებლად მოიგო ნახევარ ფინალი გიგნიაშვილმა პირველი რაუნდში ვადამდე დაამარცხა გელა ახალმოსულიშვილი თბილისელი და გაგნიძე მესამე რაუნდში მოუგო თბილისელ ასევე ალექსანდრე ელბაკიძეს. შესაბამისად ბრინჯაოს პრიზიორები გვეგაგაცანეს და ეხლა უკვე ფინალი. გაგნიძე 2 წლის წინ ევროპის ჩემპიონი იყო 18 წლამდელებში, შავშენ უკვე 22 წლამდელებში გამოდიოდა და იქ ბრინჯაოს მედალი მოიპოვა ევროპის ჩემპიონატზე. შესაბამისად ის 20 წლისაა, თუმცა გუშინ ძალიან კარგი შთაბეჭდილება დატოვა ასევე გიორგი გიგნიაშვილს. ნახოთ რომელი აჯობებს, ძალიან ისეთი ინტენსიური სერიოზული გაცვლა გამოცვლა არის დარტყმების. ასე ენერგიულად დაიწყო ორივე, მეხა შეტევაში იყო გიგნიაშვილი და შემჩნევა მიიღო მსაჯის გარდა. ძალიან ენერგიულად დაიწყო ვიე, მე ხა უნდა გავაცადინეთ, რომ მივყვეთ აი ამ ბრძოლას და შევამჩნიოთ ვინ არის უფრო აქტიური და უფრო შედეგიანი რაც თავარია. კარგი იყო ხე გაგნიძე მარცხენა ქვემოდან. ხვიდან შეზეგიანი იყო აქაც. კარგად გამოვიდა, ეხლა გამოაღწია ბაგირებიდან გარმიზემ შემდეგ კიდევ ერთი კარგი მანევრი ჰქონდა და თავად გადავიდა შეტევაზე, თავად მომწყდია მეტოქე კუთხეში. პირველი რაუნდის დასასრული. წარმოთქვით, ენერგიული შემდეგი კრივი იყო ორივე მხრიდან. შემდეგი წვილი იქნება უკვე უნდა იყოს ლაშა გურული, გივითოდუა, შემდეგ ესკერხან ვადიევი და გიორგი ჟორჟოლიანი. ესეთი წვილები გვაქვს. შემდეგ ირაკლი ჯანელიძე, გიორგი ხარაბაძე 75 კილო, ოთარნავევიანი საბა კვინიკაძე 80, 86 გიორგი დეკანოზიშვილი, გიორგი ყუშიტაშვილი 92, ჯაბა ჯაიანი და არტიომ იორდანიანი და ბოლოს ყველაფერს დაასრულებს ფინალი მძიმე წონაში ნიკოლოს ბეგაძე გელა ბუსკივაძე. დაგჭა ანუ ამ ბრძოლის შემდეგ 7-8 ბრძოლა კიდევ.
გიგნიაშვილი იყო შეტევაში, ნახავთ რა ხეთას მარცხენა წამვი დაზიანებული აქვს უკვე. შემდეგ ისეთი ოფრივი ახლო ბრძოლა. კერჩი კარგად მოატრა მარცხენა გაგნიძემ გამოიკვეთა მცირე უპირატესობა. ისეთ კარგად უნასულებს მუსელში, კერჩში, თავში. მრავალფეროვნად უტევს. კარგი ისეთ კომბინაცია იყო გაგნიძის მხრიდან, მარჯვენა პირდაპირი, მარცხენა ასევე პირდაპირი იყო. კიდევ ერთი კარგი დაყმა დააშოშმინა. ფინალის შეტევა აქვს მეორე რაუნდში უპირატესობა ლაშა გაგნიძეს. ჩი უპირატესობა ქონდა რა თქმა უნდა ლაშა გაგნიძეს. ახლა შემდეგ წელს რაც შეეხება, მე ითხავით ლაშა გურული და გივითოდუა უნდა გამოვიდნენ მეთქე ვინგზე. ახ წინასწარი ინფორმაცია ქონდა, მაგრამ ლაშა გურული და ბრაშიზის როგორც ჩანს არ გამოიმართება ეს ფინალი. ფავორიტი არის ლაშა გურული, არის და როგორც ჩანს მსვლელებმა ხდება ხოლმე ეს კრივში, როდესაც არათანაბარი ძალებია, ახალგაზრდა და გამოსული ეს მოსმენი ხდებიან ერთმანეთს, შანსია დრამა მიიღოს ახალგაზრდამ, ანუ ზოგჯერ უარს ამბობენ ხოლმე მსმენელები, ანუ შემდეგი ფინალი არ გამოიმართება და იქ ლაშა გურული უძლურად გამოცხადდება ჩემპიონატს. ამ სამწუხაროა რა თქმა უნდა, რომ ისი ერთხელ ნახე, ერთხელ ნახე საშუალება არ მოგვეცა. მაშინ გამოვიდა გურული ნახევარ ფინალში და პირველივე რაუნდში მოიგო ნოკაუტით სულიკო შეშებევიძესთან და უშინ გივითოდუამ და ამასთან უჩა ჟორჟოლიანის აღმოჩენა მძიმე ბრძოლაში და როგორც ჩანს ნაკრების ერთ-ერთ ლიდერთან სამბრძოლო ჯერჯერობით ზათარაბი, ანუ უბრძოლოდ გამოცხადდება ლაშა გურული ჩემპიონატ. ვახ ისეთი კარგი ხელჩართული ბრძოლა გაჩაღდა აქან. მარცხენა წამვი როგორც ხედავთ გახეთქილი აქვს გიგნიაშვილს, მაგრამ მიბძვის. ცეც საღმოს ბზლავი მარცხენა ხუგი გაგნიძის ხვიდან. Get you.
ხოცილობს ხშეტევას, მაგრამ ის უსტატურად აჩერებს. გაგნიძე გიგნიაშვილს მას აქვს უპირატესობა და ამ უპირატესობას შეინარჩუნებს, რა თქმა უნდა, კიდევ ერთი საკმაოდ ძლავი მარჯვენა ხუბი, შემდეგ მარცხნიდან აბერკოტი, კიდევ ერთი აბერკოტი. ბოლო რაუნდში აშკარა არის გაგნიძის უპირატესობა. თან უხების ღირსია, რა თქმა უნდა, გიგნიაშვილი აი ამ ისეთ მეტოქის დიდი უპირატესობის მიუხედავად ის ბოლომდე იბრძვის, ბოლომდე ბრძოლაში არის, რაღაცა ცდილობს. თუმცა მეტი ოსტატობა აქვს, რა თქმა უნდა, გაგნიძეს მიგითხავით მის ტიტულების შესახებ. ბოლო წუთია უკვე მესამე რაუნდის და მორიგი ჩემპიონი გამოვლინდება, ის მეოქროს მედალი წავა როგორც ჩანს ჭიათურაში და არა ერეთში. შემდეგი ოქროს მედალი წავა რუსთავში, უკვე ლაშა გურული წაიღებს. მე ხა ძალიან კარგად დაიხია უკან, ნახეთ. აივიდა ყველა დათმა, ყველა მსხელობა, თავად შეუტია, შემდეგ გაგნიძემ. მას უკვე დიდი უპირატესობა აქვს, ერთხმად გამოაცხადებენ მას, რა თქმა უნდა, გამარჯვებულად იბრძოლა ძალიან კარგად ვაშაცურად გიგნიაშვილმა, მაგრამ ამ შემთხვევაში როდესაც თავზე ბრძოლა არ არის. მოკლედ აქ ლაშა გაგნიძე ჭიათურელი გახდა საქართველოს ჩემპიონი, მეორე ადგილზე გავიდა გიორგი გიგნიაშვილი, სოფელი ერედვი და ბრინჯაოს მედლები მოიპოვეს ალექსანდრე ელბაქიძემ და გელა ახალმოსულიშვილმა, თბილისელმა სპორტსმენებმა. ბავშვებს შემდეგ წონასაც გამოაცხადებ, რაც ჩემპიონი 63 კილოგრამ წოდეთ კატეგორიაში გამარჯვება და 2023 წლის საქართველოს ჩემპიონის ტიტული მოიპოვა ლაშა გაგნიძე ჩიატურა. ამ წვილის შემდეგ მოხდება დაჯილდოება მსვლელებს, ხოდ გამოიყვანო დასაჯილდოებად 63, 67 და 71 კილოგრამშიც როგორ ჩანს არ გამართება ფინალი, იმიტომ რომ აქაც იგივე მიზეზით უთანაბრო იყო ძალები. 71 კილოში ესკერხან მადიევი ისეთ გამოკვეთილი ფავორიტია, მან გუშინ მეორე რაუნდში და ნოკაუტით დაამარცხა ელსუნ სულეიმანოვი და მისი მეტოქე უნდა ყოფილიყო გიორგი ჟორჟოლიაი, რომელმაც ისეთი საკმაოდ მძიმე ბრძოლა გადაიტანა ლუკან ნიქაბაძესთან, გაიმარჯვა ფინალში როგორც ჩანს არ გამოვა. ანუ შემდეგ ორ წონაში 67-ში და 71-ში ფინალი არ გაიმართება და ჩემპიონობა გამოცხადებიან ესკერხან მადიევი და